განსაკუთრებული საფეხბურთო მატჩი უნდა დაიწყოს ამ წუთებში გორის ცენტრალურ სტადიონზე ერთმანეთს ცხინვალის ლიახვი და თბილისი უპირისპირდებიან. თბილისის შემადგენლობაში ცნობილ ფეხბურთელებთან ერთად თამაშს აპირებს ირაკლი ღარიბაშვილი, ასევე კახი კალაძე და ალექსანდრე ჭიკაიძე. ნათია მღებრიშვილია პირდაპირ ეთერში. ნათია, თუ დაიწყო მატჩი უკვე. ამ ხანაგური მატჩი გორის ცენტრალურ სტადიონზე უკვე მიმდინარეობს. ერთმანეთს ხვდებიან ცხინვალის ლიახვი და თბილისის გუნდი. რაც შეეხება შემადგენლობას, ცხინვალის ლიახვის შემადგენლობაში არიან ფეხბურთელები, რომლებიც არიან ეთნიკურად ოსები და ნაწილი მათგანი ცხოვრობს ცხინვალში, ნაწილი კი ოკუპირებული ტერიტორიების მახლობლად არსებულ სოფლებში. რაც შეეხება თბილისის გუნდს, კაპიტანი არის პრემიერ-მინისტრი მეკარე, შინაგან საქმეთა მინისტრი ალექსანდრე ჭიკაიძე, შემადგენლობაში მინისტრთა კაბინეტის სხვა წარმომადგენლებიც არიან შესულები და ასევე თბილისის გუნდში თამაშობენ ცნობილი ფეხბურთელებიც. მატჩის დაწყებამდე კომენტარი ჩვენთან პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი და სიმბოლური დღე, რადგან ეს კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია იმისთვის, რომ მოხდეს ოს ხალხთან დაახლოება. საკმაოდ უშუალო ფორმაში ვართ, მაგრამ ეს არის ძალიან კარგი იდეა, ეს არის უფრო მეტი ვიდრე სპორტი. ეს იყო იდეა, რომელიც დაიბადა სულ რაღაც 2 თვის წინ. მე შევიტყვე, რომ არსებობენ ძალიან ჯანსაღი ჩვენი ძმები ოსები, რომელსაც სურათ ჩამოს საქართველოში და აქეთ გადმოსვლა გორში და მათი კარიერის გაგრძელება ჩვენთან. ასე რომ ჩვენ ამ ფაქტს, ამ ინიციატივას მივესალმით, ჩვენ გადავწყვეტ, რომ ჩვენს ოს ძმებთან ერთად გავმართოთ ძალიან მეგობრული და თბილი თამაში. აქვე მინდა ვისაუბროთ შემთხვევით და გითხრათ, რომ ეს არის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ აღდგეს ნდობა ჩვენ შორის, ჩვენს ძმებ ოსებს და ქართველებს შორის. პირველ რიგში ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესი. კარგი არის, რომ ფეხბურთელებთან ერთად ჩვენ მთავრობის წევრებს გვიწევს თამაში, ჩვენ ძმებთან ერთად, ჩვენ ოს ძმებთან ერთად და მათ გავეჯიბრებით. ესაც თავისებური სიმბოლური დატვირთვაა და სპორტი აერთიანებს ყველას და ამიტომ ეს არის სპორტი პოლიტიკის გარეშე. ასეთ ვარსკვლავებს პირველად ხვდებით და ამ თამაში დიდ გამოცდილებას მივიღებთ. აქ ძალიან კარგი კლუბია, ასევე მომწონს ადმინისტრაციაც. ქართველები და ოსები ერთად თამაშობ და გუნდში სიტუაციაც ძალიან დადებითია. ამ ხანაგური თამაში 9 საათის განმავლობაში გაგრძელდება, როგორც ჩვენთვის ცნობილია, უკვე მეორე ტაიმში ირაკლი ღარიბაშვილი სიმბოლურად ითამაშებს ცხინვალის ლიახვის გუნდში. ნათია, მადლობა, ეს ნათია მღებრიშვილი იყო.